ბოლო თვეების განმავლობაში საქართველო ხშირად არის წარმოდგენილი ევროპარლამენტის დღის წესრიგში და სამწუხაროდ არა დადებითი მიზეზების გამო. ამის შესახებ ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ ჰანა ჰალილოლ-მიურომ კომიტეტის სხდომაზე განაცხადა. მისივე თქმით, საქართველოში ხელისუფლების ბოლოდროინდელი გადაწყვეტილების წინააღმდეგ გრძელდება სახალხო პროტესტი, რომლებიც ევროკავშირში ინტეგრაციის შეჩერებას ეხება. სხდომაზე საქართველოში შექმნილი ვითარების შესახებ მსჯელობდნენ. გაყალბებული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალადობა და შემდგომი პოლიტიკური რეპრესიები ძნელად შეფასდება როგორც პროგრესი. საქართველოს კანდიდატობა ფაქტობრივად შეჩერდა. ქართული ოცნების თვითდანიშნული მთავრობა დისტანცირდა ევროკავშირისგან ყველა შესაძლო გზით. ჩვენ მოვალე ვართ თითოეული ქართველის მიმართ, ვინც აგრძელებს ბრძოლას ევროკავშირის დროშებით ძალადობის მიუხედავად. ჩვენ გვჭირდება დაუყოვნებლივ და კარგად კოორდინირებული სანქციები წევრი ქვეყნების მხრიდან ოფიციალური პირების მიმართ, ვინც პასუხისმგებელია უკუსვლაზე, განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილზე. მეორე, გვჭირდება გადავხედოთ პოლიტიკას საქართველოს მიმართ, მათ შორის უვიზო მიმოსვლის რეჟიმს და ასოცირების შეთანხმებას. მესამე, ჩვენ მხარი უნდა დავუჭიროთ უფრო ყოვლის მომცველად სამოქალაქო საზოგადოებას და დამოუკიდებელ მედიას. საკმაოდ გაოცებული ვარ, რომ ჩვენ კვლავ საქართველოს საკითხზე ვსაუბრობთ. ვფიქრობ, ეს ის თემა, რომელიც დიდი ხნის წინ უნდა მოგვარებულიყო. ჩვენ პატივი უნდა გვეცა არჩევნების შედეგებისთვის და ამის ნაცვლად ჩვენ კვლავ ვერევით იმაში, რაც ხდება. მიმაჩნია, რომ კონსტრუქციული მიდგომა უნდა გქონდეს საქართველოსთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა ვცადოთ გავიგოთ, თუ რა დამოკიდებულება გვაქვს. ჩვენ უნდა გვქონდეს მათთან საუბარი, დიალოგი. ჩვენ საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობა გვჭირდება. სრულად ვიზიარებ რასა იუკნევიჩენეს მოხსენების პროექტს. ფიქრობ, ჩვენ უნდა დავინახოთ ქართველი ხალხის ენერგია, რომელიც ამდენი დღეა მართავს დემონსტრაციას ყოველ საღამოს. მათ უჭირავთ ქართული დროშები, ევროკავშირის დროშები და ქვეყნის მასშტაბით თქვენ ხედავთ ბევრ უკრაინულ დროშას. ამგვარად ისინი აჩვენებენ სადგანან ამ ომში. ჩვენ უნდა შევაფასოთ რა არის დაგეგმილი კონგრესში. იქ არის მომზადებული ორპარტიული მიდგომა. ბრიტანეთმა მიიღო ზომები, ასევე ევროკავშირის ცალკეულმა წევრებმა. ვიმეორებ მოწოდებას, რომ ორბანი თუ ბლოკავს ევროკავშირის ზომებს, მაშინ იქნებ იყოს გარკვეული კოორდინაცია აღმასრულებლის მხრიდან დარჩენილ წევრ სახელმწიფოებთან, რომ მათ მიეღოთ ზომები რეჟიმის წინააღმდეგ. თქვენ მხარი დაუჭირეთ ოპოზიციის პროტესტს. ბევრი ევროპელი გამომსვლელი გამოჩნდა ამ საპროტესტო აქციებზე საქართველოს ქუჩებში და შემდეგ თქვენ გვეუბნებით, რომ იცავთ დემოკრატიას. ეს სამარცხვინოა. თქვენ თავს ესხმით უნგრეთს. რა თანხა გააგზავნა უნგრეთმა საქართველოში? გეკითხებით თქვენ, სოციალისტებს და ლიბერალებს. გთხოვთ, თუ მართლა გჯერათ, რომ საქართველოს სჭირდება უფრო მჭიდრო კავშირები ევროპასთან, მაშინ იქნებ დაიწყოთ მოლაპარაკება იმ პარტიების ლიდერებთან, რომლებმაც გაიმარჯვეს არჩევნებში. ევროკავშირი უარს ამბობს არჩევნებში გამარჯვებულებთან საუბარზე. ჩვენ უნდა ვიყოთ ზუსტები რეალობის პატივისცემაში. ათობით მილიონი დოლარი გაიგზავნა საქართველოში. ეს არის უცხოური ჩარევა. როცა ოპოზიციის საპროტესტო აქციებზე გამოდიხართ, ეს არის ჩარევა. როცა ოპოზიციურ პარტიებს ფინანსურად უჭერთ მხარს, ეს ჩარევაა. ჩვენ თუ გვინდა რეალური პარტნიორობა, მაშინ მოლაპარაკებები არჩეულ ხელისუფლებასთან უნდა ვაწარმოოთ.